დაი მოვიდა დრო ჩვენი შეხვედრის ჩვენს ჭეშმარიტად ქართულ ტალღაზე 17 საათი 15 წუთი და ეთერშია გადაცემა გზა ჯვარედინი ანზო როდიშარიასთან ერთად ორიქსის ექსტრასენს დაბრძოლის გამარჯვებული ეზოთერიკული ცენტრი ასპიროზას დამაარსებელი სკოლა ასპიროზას ხელმძღვანელი და სხვადასხვა ეზოთერიკული მიმართულების სპეციალისტი მოგესალმები ანზო საღამოშვიდობის მივესალმები ჩვენს მაყურებელს მსმენელს ვუსურებ წარმატებულ დღეს და ჩვენ დღეს გვექნება ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი თემა, რომელიც შეეხება კარმულ კავშირებს და ზოგადად კარმის ფორმირებას. ეს უცნაური სიტყვა, რომელიც ჩვენთან ესე ვთქვათ შემოვიდა და არ არის გასაგები მთლად რას შეიძლება ნიშნავდეს. ხვდებით იმას, რომ კავშირი აქვს მიზეს შედეგობრივ კანონთან, რომ გარკვეულ ცოდვითი აღქმაც არის დანაშაული პლუს შედეგი და შესაბამისად ამის გამო ისაშელი რომელსაც ვიღებთ ხოლმე თვად ესე არ არის ესერულ მეცნიერებებში ეს კარმა ესე თქვა ახსნილი და განმარტებული მაგრამ გარკვეული პოპულარული გზით ესე განიმარტა ჩვენ შევეცდებით რომ უკეთესი სახე მიცეთ ამ ასე ვთქვათ. ასე რომ დღეს საკუთრივ საინტერესო თემა გვაქვს შერჩეული. ფიქრობ ჩვენი ერთგული რადიო მსმენელი დაინტერესდება, ჩვენთან ერთად იქნება და რიგით მეორე ნაწილი უკვე ჩვენი გადაცემის თავისთავად დაეთმობა ჩვენს ძვირფას რადიო მსმენელებს. თქვენ შეგიძლიათ გამოგვიგზავნოთ ერთი კითხვა რომელიმე კონკრეტულ საკითხზე. ამისთვის საჭირო არის რომ გამოაგზავნოთ დაბადების სრული თარიღი, სახელი, გვარი და ანზო როდიშარია ცლად შეეცდება კი ბატონო რომ კითხვა იქნება ესე ვთქვათ კონკრეტული უფრო კონკრეტული ვიდრე თქვა დრო ზოგადი ნახეთ დავიწყოთ კარმაზე საუბარი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია დავიწყოთ იმ გაგებით რომ ყოველ მოქმედებას ადამიანის ცხოვრებაში საპირწონედ აქვს განვითარებული მოვლენები, რომელიც შედეგად აღიქმება. ჩვენი წარსული აფორმირებს ჩვენს აწმყოს, ჩვენი აწმყო ქმნის ჩვენს მომავალს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ გავაცნობიეროთ, რომ ჩვენი ყოველი მოქმედება, ფიქრი, ესე ვთქვათ, შეგრძნება, კავშირი კონკრეტულ ადამიანებთან, სამსახურთან და ჯანმრთელობის თუ ზოგადი პრობლემები აფორმირებენ შემდეგ განვითარებას ჩვენს ცხოვრებაში. თუ ადამიანს აქვს კონკრეტული მიზნები, კონკრეტული ესე ვთქვათ, სურვილები, შესაბამისად ის არჩევს მოქმედებებს იმისთვის, რომ დასახულ მიზანს მიაღწიოს. თუ ეს შედეგები, თუ ეს მოქმედებები არის სწორი, დასახული მიზნის მიღწევა იქნება ნორმალური. თუ ეს არის კარმის კანონი, რომ თუ შენი მოქმედებები არის განსაზღვრულად მიზნისკენ, შენ ამ მიზანს აღწევ. შესაბამისად ჩვენ ვიცით და ამის გამოცნობა არ არის რთული, რომ თუ შენ ადამიან, თუ შენ ხარ აგრესიული, ნეგატიურ გარემოში იმყოფები, თუ აზიანებს სხვა ადამიანების თავისუფალ ნებას, გადადიხარ მათ, ესე ვთქვათ, იმ ფარგლებსაც არ უნდა შეეხო. ანუ ყველანაირ გზას ირჩევ შენი მიზნის მისაღწევად, მაგრამ აზიანებ ჯანმრთელობას, სხვა ადამიანის ფსიქოემოციურ მდგომარეობას, იღებ ვალდებულებებს და არასრულებ ამ ვალდებულებებს, იძლევი პირობებს და არასრულებ ამ პირობებს, იფიცებ და ამ ფიცს, ესე ვთქვათ, ფუჭად ყრი წყალში, შენს დროს, შენს ენერგიას არ იყენებ სწორად, არ ხარ ეფექტური, არ ვითარდები, შესაბამისად ამ ყველაფრის შედეგი იქნება ანალოგიური, ანუ შენ დაზიანდები, შენც მოგატყუებენ, შენც გაგიცრუებენ იმედებს, შენს მიმართ დადებული პირობები არ იქნება ასრულებული, შენ ჯანმრთელობა იქნება შრალხული, შენი სოციალური განვითარება იქნება დამარცხებული გარკვეული პერიოდის მანძილზე. ანუ თუ დღეს 2 წლის თუ დღეს ჩვენ ჩავიდნით კმედება, ამან შეიძლება ნაყოფი გამოიღოს 2 წლის შემდეგ. შეიძლება სხვა მეხოლმე კითხვებს, რომ საიდ რატო მოხდა, მე ხო არაფერი არ მიშავებია ამ ბოლო პერიოდის მანძილზე. კი, არა, საკუთხშიად მსვენია, ხო, მე ხო სწორედ ვცხოვრობ, მე ხო ყველაფერს ისე ვაკეთებ, როგორც საჭიროა, მაგრამ აშკარად ადამიანს იგივე არ უმართლებს, ხო? ნახეთ, აუცილებელია, რომ გავაანალიზოთ ის მდგომარეობა, რომ ყველაფერი, რაც ჩვენ ცხოვრებაში ხდება, ეს არის ჩვენი პასუხისგებლობის ქვეშ. ამაზე პასუხისგებლობას სხვა ვერ აიღებს. შესაბამისად, ის ცნობილი ფაქტი, რომ ჩვენი მშობლები, ჩვენი წინაპრები, ჩვენი
ოჯახის წევრები ხო გარკვეულ მოცემულობას გვთავაზობენ შემდეგ განვითარებისთვის ჩვენ ჯანმრთელობის მდგომარეობაც ამ საგვარეულო ძალებით ვითარდება და ესე ვთქვათ იგეგმება ესეც არ არის განაჩენი ეს არის მხოლოდ მონაცემი თუ ადამიანი პასუხისმგებლობას იღებს საკუთარ თავზე და იწყებს ამ სტრუქტურების ცვლას აუცილებლად იღებს გარკ შედეგს მოკლედ ესე ვთქვათ კარმული მოქმედება კარმული ზემოქმედება ჩვენზე არის რაღაცა ისეთი მოქმედებების ერთობლიობა რომელიც ასრულებს სამყაროსთან ურთიერთობის ძირითად კანონს შენი მოქმედებები შედეგს დებს ანუ დაახლოებით ესე აღვიქვათ გარდა ამისა სიცოცხლის მანძილზე ორი რამ არ იცვლება ეს არის ჩვენი წარსული და ჩვენი მომავალი უბრალოდ ამას ვერ მართავთ მაგრამ ჩვენ მართავთ ჩვენს აწყობ მდგომარეობას და შეიძლება ამასეთ აწყობ მდგომარეობა უკვე შეცვლის ყველაფერს ჩვენს ირგვლივს ცვლის წარსულსაც იმიტომ რომ წარსული გამოცდილება შეგვიძლია აღვიქვათ და სექტემბრის თვე სექტემბრის პერიოდი ამისთვის იდეალური მაჩვენებელია ანუ გვაძლევს ამ საშუალებას სექტემბერი იმიტომ რომ ამ პერიოდის მანძილზე გარკვეული პლანი ნიტები ცაზე ამ შემთხვევაში უკუ მოქმედებაში არიან ეს იმას ნიშნავს რომ ჩვენ წარსულიდან ადამიანები გვახსენებენ თავ საქმეები რომელიც ვერ დავასრულეთ ვერ მივიყვანეთ ბოლომდე მოვალეობები რომელიც ჩვენ გქონდა მაგრამ ვერ შევასრულეთ ეხლა კიდევ ერთხელ სამყარო გვახსენებს თავს გვახსენებს ჩვენი ვალდებულებები თავს ჩვენი საქმეები რომელიც აუცილებელი იყო რომ დაგემთავრებინა და საშუალება გვეძლევა რომ აი ამ პერიოდის მანძილზე წარსულს კიდევ ერთხელ მოვიყვანოთ. ანუ მარტო სექტემბერზე არის საუბარი თუ შემოდგომაზე აი ამ თვეებზე. აი, ნახეთ, ეს არის ამ შემთხვევაში იმ პლანეტარულ მდგომარეობაზე, რომელიც ახლა ის კაბადონზე გვაქვს, ჩვენ გვაქვს რეტროგრადული პლანეტების სიმრავლე ამ შემთხვევაში, ეს ნიშნავს იმას, რომ პლანეტები უკუ მიმართულებით მოქმედებენ. და ეს ამდენად გრძელდება, ანუ ეს მოდით ესე ვთქვათ, რომ გვაქვს კიდევ ერთი თვე იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მოაგვაროთ, ამიტომ არ გაგიკვირდეთ ამ პერიოდის მანძილზე, თუ გაგიჩნდებათ სურვილი რაღაცა წარსულში არსებული ესე ვთქვათ, საქმე განაახლოთ, მიიყვანოთ კონკრეტული ურთიერთობა, რაღაც დასასრულის სწორ ფორმამდე და ასე შემდეგ. და ანუ შანსი გვაქვს იმისა, რომ ბოლომდე მივიყვანოთ და კარგად დავასრულოთ. ასევე არის ცუდი ჩვევები, რომელიც ამ პერიოდის მანძილზე მატულობს, აი რაცას მიტოვებული ქონდა რაღაცა დამოკიდებულება და ეხლა ის წამოიწია ან კონკრეტული ტოქსიკური ურთიერთობა რომელიც დაამთავრდა მაგრამ ისევ რაღაცა გამოჩნდა ფრონტზე ის რაც არ გვინდა რაც ერთხელ უკვე დამთავრებული ან ვალდებულებები მოკლედ გასაზრებელი პერიოდი ესეც კარმული წერტილი არის ნახეთ რა ხდება ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა გამოვასწოროთ წარსული გამოვასწოროთ ის პრობლემები რომელიც იყო მაშინ ოღონაც მხოში და არა წარსულში. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ, სწორად შეიცვლება მომავალი და გვექნება ეფექტური განვითარების შესაძლებლობა. მოკლედ, კარმა არის შემდეგი მიმართულება, რომ ადამიანის ცხოვრებაში არსებობს კონკრეტული ასაკობრივი წერტილები, ესე დავარქვათ, როცა აი ამ მოდესე დავარქვათ, სწორი იქნება, ხდება გადაფასება, ანუ შემაჯამებელი გამოცდა ტარდება რა გააკეთა ამ ადამიანმა კი ბატონო შესაბამისად ესეთ ასაკის დროს როცა კარმული ენერგია აქტიურდება სამყარო გეკითხება კონკრეტული ძალები სოს კითხავს რომ აი ამ წლის მანძილზე ამ პერიოდის მანძილზე შენ რა გააკეთე ეფექტური რა დაიმსახურე რა გაქვს სწორი მოქმედებები და რა გაქვს შეცდომები მოდი ახლა აგე პასუხი თუ შენ ეს პერიოდი სწორად იცხოვრე დაჯილდოვდები თუ შენ ეს პერიოდი არასწორად იცხოვრე შესაბამისად დაიჯები არა იმიტომ რომ შენი დასჯა მინდა არა იმიტომ რომ შენი გახარება მინდა უბრალოდ შევაჯამოთ. შევაჯამოთ, რომ უკვე მიხვდე შენ რა გჭირდება, რომ გააკეთო, რა არის გამოსასწორებელი, რა უნდა დაამტკიცო და ასე შემდეგ. აი ამ პერიოდის მანძილზე შეიძლება ხოლმე როცა ადამიანს თავზე ენგრევა ყველაფერი უღებულობს ზღალაც მეგობრებისგან, შეყვარებულისგან, პარტნიორისგან, სოციუმი ირგვლივ და რჩება საკუთარ თავთან მარტო და ვერ ხვდება რომ აი რა დააშალა ისეთი რომ აი ეს დაიმსახურა და ხვდებით რომ
კი არაფერი არ დააშავე ისეთი, უბრალოდ შენ არ უნდა გქონოდა ამ ადამიანებთან ისეთი მოლოდინი, როგორიც ქონდა. ნანუ მოლოდინი. აი მაგვარ ზუსტად მე, კი ბატონო, ეს ყველაზე სწორი ალბათ ეხლა მოვისმინეთ ჩემი მისამართით ის, რომ ზოგჯერ არის რომ რაღაცას ველოდები და როცა მოლოდინი არ გაქვს, შემდეგ იმედგაცრუებლის აღარ ჩები, ხომ ასეა? კი ბატონო, შენ თუ მართავ აი ამ პროცესს და შენ თუ იღებ საკუთარ თავზე პასუხისგებლობას, მოლოდინი რა არის? ის რისი გაკეთება შენ არ შეგიძლია, ის რაც შენ გჭირდება, შენ გაქვს იმედი, რომ სხვა ამას გაგიკეთებს. აი ზუსტად ეს მოლოდინები უნდა შეწყდეს, უნდა ავიღოთ ისევ იმეორ. ბესტერიკაში მთავარი კანონი არის ფელი პასუხისგებლობის საკუთარ თავზე აღება და ცხოვრების მართვა სწორი ტექნიკით. ანუ ეს არნიშნავს იმას, რომ კარგი და ცუდი, რა გინდა რომ რას გინდა რომ მიაღწიო, რა შედეგი გინდა რომ გქონდეს და ამის მიხედვით უკვე შენი მოქმედებები უნდა იყოს სწორი. შენ თუ ხვდები იმას, რომ შენ უნდა წახვიდე სამსახურში, უნდა ისწავლო, უნდა იკონტაქტო კონკრეტულ ადამიანთან და შეასრულო გარკვეული დავალებები და შენ რატომღაც ვერ ასრულებ, გეზარება, გეძინება, ხო იქ კავშირი გინდა ვიღაცასთან, სხვა უფრო მნიშვნელოვანი თემა გამოჩნდა და წინა მდებარე შენი სურვილები წარსულს ჩააბარე, ისე რომ არ დაგიმთავრებ, პასუხი ააგე. შენ ხო გინდოდა და არ გააკეთე, ესე იგი შენ ჩემი დრო, ანუ სამყაროსეული დრო, ყველა უბრალოდ გამოიყენე იმ პროდუქტში, გააკეთე ინვესტიცია, რომელიც არ იყოს სარგებლო. იგივე აი მაგალითად ურთიერთობა, პარტნიორული სასიყვარულო, ჰქონდათ 7 წელი ურთიერთობა და დაადგინე რომ შენ ეს 7 წელი უაზრობაში გაეარე. კარმა რა თქმა უნდა მოვა, შენ თუ 7 წლის ურთიერთობა შედი თუ ეს ამხელა პერიოდი ჩათვალე რომ სრული შეცდომა იყო, ეს დროს არასწორად დაიხარჯა ეს ენერგია, არასწორად წარიმართა ეს ემოციური კავშირი, ეს მთელი შეთამაშება იყო აბსურდი, ესე იგი დასკვნა რა იდება, რომ შენ ამ 7 წლის მანძილზე არ ყოფილხარ გონიერი არსება, ანუ არ ქონია იმის უნარი, რომ წინ წასულიყავი. როცა ამას ხვდები, მთელი ამ წლების მანძილზე შეცდომა, რომელიც შენ თვითონ ჩათვალე შეცდომა იყო, იღებ სასჯელს. სასჯელს იღებ საკმაოდ. და ეს სასჯელი ზოგადად რა პერიოდში შეიძლება დაგვიბრუნდეს? თუ კი ყველა ადამიანს აქვს ინდივიდუალური და ეს არის დაახლოებით 7 პირველი ყველაზე მთავარი რაც შეგვიძლია ესე გავთვალოთ, ეს არის 13 დღე ჩვენ დაბადების დღემდე და დაბადების დღის შემდეგ. ანუ ეს დაახლოებითი პერიოდი, ანუ დაბადების დღის პერიოდი არის ყოველ წელს ერთგვარი რესტარტის პერიოდი, ანუ გადაფასებების პერიოდი, ამიტომაც თუ ამ პერიოდის მანძილზე თქვენ ჯანმრთელობა ირყევა, თუ თქვენ ხდებით ცუდად, სოციალური კავშირები ფერხდება, პარტნიორული ურთიერთობები მძაფრდება ნეგატიური ხასიათით და ასე შემდეგ. ხო, ესე იგი ნიშნავს იმას, რომ თქვენ კიდევ ერთხელ მოგეცათ საშუალება რომ გადაგიხარშათ ეს ყველაფერი და სწრაფად უნდა იმოქმედოთ, იმიტომ რომ შემაჯამებელი 12 წლიანი პერიოდი იქნება, ეს 7 წლიანი იქნება, თუ როცა დადგება ეს პერიოდი, ზოგს 25 წელს ერთხელ უწევს, ზედი ბედნიერი ადამიანებიც არიან, ხო? მაგ შემთხვევაში ჩვენ მოგვიწევს პასუხი ვაგოთ იმაზე, რაც ვერ გამოასწორეთ. ამიტომაც ყოველწლიური კარმული შემხებლობა, აი ეს მექანიზმი, რომელიც შემაჯამებელი არის დაბადების დღის პერიოდში, აი ეს დაახლოებით 13 დღით ადრე 13 დღის შემდეგ გვიწევს ხოლმე და თუ გაიხსენებთ რა ხდება, რა პრობლემები გამართება. მიხვდებით ჩვენ შეცდომებს. მიხვდებით ჩვენ შეცდომებს აუცილებლად. ფაქტიურად შეცდომების გარეშე ცხოვრება ძალიან რთულია მაინც, ხო? ყოველ ადამიანს ალბათ უწევს მაინც გვინდა არ გვინდა და როგორ უნდა შევეცადოთ მაინც, რომ აი საკუთარი თავი ვაკონტროლო და იგივე ეს კარმა იცოდოთ არ შემოგვიტრიალდეს ცხოვრებაში. შეცდომების ჩადენა პრობლემა არ არის. ანუ შეცდომების აღიარება უნდა შეგვეძლოს და მისი გამოსვლა. შეცდომის გამო ადამიანი არ ისჯება. ისჯება იმის გამო, რომ შეცდომას არასწორებს. ანუ სწორად რომ ხვდებით. ნახეთ, ყველაზე ახლო ეს თქვათ მდებარე სირთულე რაც გვაქვს. ჩვენ მაგალითად არ მოგწონდა მშობლების ურთიერთობა. ანუ ვთვლიდით, რომ გარკვეული შეცდომები დაუშვეს ამ ადამიანებმა ერთმანეთთან ცხოვრების მანძილზე. და ეს შემდეგ ჩვენზე ცუდად აისახა, თქვათ. ჩვენზე კი არ აისახა. ჩვენთან, რადგანაც ჩვენ ესეთი განაცხადი გავაკეთეთ, რომ ეს არ არის ჯანმრთელი და ეს არ არის ნორმალური, ჩვენ დაგვიდგა ისეთი ცხოვრებისეული პერიოდი, ძირითადად ეს პირველ მეორე პარტნიორთან ხდება ხოლმე. თუ ესე რომ აი ზუსტად იგივე
ოღონდ ცოტა შემსუბუქებული ან სხვანაირი, ესე ვთქვათ, განვითარებული სცენარით, მაგრამ აზრი ერთი აქვს, ანუ მუცემულობა ერთი გქოს, გიდგება ზუსტად ანალოგიური სიტუაცია. ეხლა დაამტკიცე, რომ შენ სხვანაირად შეგიძლია მოიქცე, შენ სხვანაირად შეგიძლია ამ ყველაფერს უპასუხო და არა ისე, როგორც აქამდე აკეთე და შენი ოჯახი, ისე აღარ მოიქცე. შეძლებ, კარმა გადახარშულია, ესე ვთქვათ, მოწესრიგებულია, პასუხი მიცემულია. მაგრამ ზუსტად ეს არის მთავარი, რომ ფინანსებთან ურთიერთობაში, ჯანმრთელობასთან კავშირში, თუ სოციალურ განვითარებასთან კავშირში, ჩვენ ანალოგიურ შეცდომებს უშვებთ, რასაც უშვებენ ჩვენი წინაპრები, და იმიტომ კი არ ვისჯებით, რომ მათი დანაშაული პირდაპირ გადმოდის ჩვენზე, არამედ მათი მოქმედებების, ანალოგიურ მოქმედებას ვახორციელებ. ჩავდივართ, კი ბატონო. შესაბამისად მსგავს იზიდავს, მსგავს და აქტიურდება კანონი. ამიტომ თუ თქვენ გინდათ რომ რაღაც შეცვალოთ, ის რაც დაფიქსირებთ, რომ არ მოგწონთ რომ სხვა ზღალატობენ, მაშინ თქვენც ეცადეთ რომ არ უღალატოთ. თუ ამაზე პრეტენზია გაქვთ, თუ ამაზე პრეტენზია არ გაქვთ, მაშინ არავინ არ მოგთხოვთ. და კარგად უკვე დაბრუნდება. კი ბატონო. ბევრი სიტუაციური წყობა არის აქ, ძალიან მარტივად, ვინც მართმედებელი ამ შემთხვევაში ქრისტიანია, შეუძლია რომ 10 მცნებაში საკუთარი თავი ჩასვას და თუ რომელიმე მცნებას არ გვევს, მიხვდება რომ ძირითად კანონმდებლობას არ გვევს, თუ ეს წესები, ეს კანონმდებლობა სამყაროსეული მას სწორად ესმის, თუ ესმის რა თქმა უნდა იმ გაგებით, რა გაგებითაც არის დაწერილი. რა შეეხება უკვე სხვა, ყველაზე ერთ და იგივე კანონები არ ვრცელდება, ხშირად მხვდება ხოლმე ესეთ რაღაცა, რომ იმან მოიპარა, იმან ცუდი რაღაცეები ჩაიდინა და ის არ უნდა დაისაჯოს, ესეთი პრეტენზია. არა, ის რა ჩვენზე მოქმედებს, ჩვენზე რა კანონებიც ვრცელდება, ყველაზე იგივე არ ვრცელდება. გააჩნია რა რელიგიას წარმოადგენელი ადამიანი, რამდენად რა სოციალურ საფეხურზეა, რა ერარქიულ დონეზე იმყოფება, რა სურვილები, მიწრაფები და ასე, მას მისი აქვს. შესაბამისად ყველაზე ერთი და იგივე, აი მაგალითად მამაკაცებმა შეიძლება 10 ქალი გაამწარონ და არ დაისაჯონ, შეიძლება ერთ მამაკაცმა ერთი გაამწაროს და მთელი ცხოვრება ამის გამო დაშლილი იყოს. მიხვდით ხო? ანუ ყველას სხვადასხვა ფუნქცია აქვს. იგივე ფინანსებთან. და ყველა სხვადასხვანაირად იხდის ალბათ პასუხს, იმიტომ მე ფიქრობ, ცუდიც და კარგიც მაინც ბრუნდება, ადრე თუ გვიან. ყველა ცხოვრებაში. იცით რა არის, რომ შედეგს იძლევა. ესე არ ვთქვათ, სამყაროს ჭირდება ცუდი, ჭირდება კარგიც და თუ ვიღაც აღასრულებს კონკრეტულ ნებას, ხო, ამ შემთხვევაში შეიძლება ჩაითვალოს, რომ იცით რა არის, რომ მე ხშირად ვაკვირდები, რომ ადამიანები, თუ შენმე მთხოვ მაგალითად, რომ დამსაჯე და მე გჯი, მე რატო ვარ დამნაშავე? ხო არა ვარ, კარმა შენია. ხო, ასეთი ამბები არსებობს ჩვენს ირგვლივ, ძალიან ბევრია, როცა ადამიანები ითხოვენ, რომ მათ ცუდად მოექცნენ და ექცევენ ცუდად. დამნაშავე არავინ არ არის. გეთახმები. ხო, მართალი ხარ. ხო, ამ შემთხვევაში გასაცნობიერებელია, რომ კარმა არ არის ცუდი, ეს არის ძალიან კარგი ამბავი, ეს არის გარკვეული მონეტიზაციის პროგრამა. შესაბამისად, წახვალ წაგებაზე თუ წახვალ მოგებაზე გააჩნია რა ღირებულებებს, ფასეულობებს, ესე ვთქვათ, გაქვს კავშირი და რამდენად ასრულებ იმას, რაც შენია, რაც ნამდვილად შენია. თუ შენ თავს შენ ქმედებებში ეწინააღმდეგები, ნუ აპრიორში არასწორი ხარ. და ფინანსებთან დაკავშირებით ამბობ დით რაღაცას მე შეგაწყვეტინეთ, იგივე არის. ნახეთ როგორ არის, ფინანსთან მიმართებაში. ნახეთ, უცნაური ამბავი არის, ხო? აი ჩვენ ვიცით ეს კანონმდებლობა, რომ აი ფულის გასესხება არ შეიძლება, ხო? არის ესე ვთქვათ მევახშეების სისტემა, რომელიც ისჯება ენერგეტიკულად ამ შემთხვევაში, ეს არავის არ შეუცვლია. იგივე ხეთ თუ კლასიკურად გახდა გარკვეული მდგომარეობა, რომ მევახშეები ბანკებმა ჩაანაცვლეს და ასე შემდეგ სტრუქტურა. ანუ ყველა ის ადამიანი, ვინც ამ სექტორებში მუშაობს, იღებს სამწუხაროდ ენერგეტიკულ მძიმე დარტყმებს. ანუ მათი ენერგეტიკა, მათი ფსიქოემოციური მდგომარეობა ირღვევა. ვინც აი ამ სექტორში მუშაობს, ვინც აი ამ ესე ვთქვათ სიტუაციას ეხება, აუცილებელია მას, რომ კონდეთ დაცვა.
სპეციალური, რომ არ დააზიანოს ამ ხელა ენერგეტიკასთან კავშირმა და იმ ადამიანების ერთობლიობამ, რომელიც ამ სისტემის მომხმარებელი არიან, ეს რჩევის სახით, ასევე ადამიანები, რომელიც პირდაპირ სხეულს ეხება, ხო, ეს არის მასაჟის სპეციალისტები და ასე შემდეგ, ვისაც აქვს, ანუ ყველა პროფესიას ახასიათებს თავისი დამცავი ფუნქცია და შენ თუ გინდა რომ იყო წარმატებული, შენ დაიცოდე რომ გჭირდება დაცვა. თუ შენ არ გინდა რომ დაცული იყო, მიიღე ნეგატივი, არ არის პრობლემა. ანუ სამყარო ჩვენ გვაძლევს ყველაფერს, იმის ინფორმაციას. ვინც ახ ამ ლაივს უსმენს, ინფორმაცია მიიღო, რომ ესეთი მიმართულება არსებობს, ხო? თუ ინფორმაცია არსებობს, შესაბამისად შენ შეგელია გამოიყენო და შეცვალო. მაგრამ შენ თუ ამას არ იღებ, შენ აგი პასუხი იმაზე, რა პრობლემაა. ხო, ანუ ეს ჩვეულებრივი ამბავი არის, ხო? კარგით, მოდით მცირე სარეკლამო რგოლი მოვისმინოთ და შემდეგი ჩართვა უკვე ჩვენს თვირფას რადიო მსმენელებს დაუთმოთ, თუ კი მეტი დასამატებელი ახლა ამ ეტაპზე არაფერი არ გვაქვს და შევახსენოთ, რომ ჩვენი Viber ნომერი ელის თქვენს მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს, კონკრეტულ კითხვას რაც თავარია 5-6-96-7000, Facebook გვერდზე იაქტიურეთ, მოგწერეთ რადიო არ დაიდარდო, ეს გახო ჩვენი Facebook გვერდი და დაგვირეკეთ 2-37-57-57-ზე ეთერში გადაცემა გზა ჯვარეთი. აი ზოგ გავესაუბროთ ხომ ლიგის პირველ რადიო მსმენელს. საღამშვიდობის. დიდი მადლობა თაკო, ასეთი კარგი გადაცემებისათვის. დიდი მადლობა თქვენს სტუმარს, რომ სწორად ინფორმაცია, სწორ ინფორმაცია გვაწვდის და სწორად ცხოვრებას გვასწავლის. თავარია ჩვენ მივიღოთ სწორად. მე მაგალითად ნამდვილად დავისაჯე და მოვითხოვე დასჯა, რაღაც თუ არ შევასრულებდი და დავისაჯე კიდევაც. მე ამისი თვითონ ამისი მომწრე ვარ ჩემ თავზე. ახლა მე მაინტერესებს 1960 წელს ვარ დაბადებული, 84 დღეს და საგვარეულო წევლა თუ შეიძლება რომ მე გამოვასწორო, აი და რითი გამოვასწორო? მე ფიქრობ ასპიროზას უნდა მიმართოთ, იმიტომ რომ ესე მარტივი ალბათ აქედან მარტივი დახმარება იქნება, თუ კი არის ეს პრობლემა. კარმული ჩარევით თუ შემიძლია რომ მე გამოვასწორო, ანუ ეს საგვარეულო ხაზებით ფიქსირდება მამის საგვარეულო მხრიდან ძლიერად. და იცით რა მაინტერესებს, საგვარეულო მქონება სახლი ან მდებარეობა გაქვთ? არაფერი არ მაქვს საგვარეულო. დაიკარგა ხო ყველაფერი? კი. იმ ადგილას საოცავი იყო, თუ იცით? ბატონო? საოცავები ჰქონდათ იმ ადგილას? იმ ადგილას საოცავები არ იყო, მაგრამ აი ჩემი მეუღლის ოჯახში არის ნამდვილად საოცავების და იყო ერთი პერიოდი, რომ წამოუღიათ ჯვრიანი, ესენი რა ქვია, სახლის გადასახური კრამიტები და მაგრამ დაუბრუნებიათ ისე უკან, მაგრამ ეც არ ვიცი ეს ამათ მოქმედებს და მე ამათ ირძალიო ვარ მოქმედებს, იმიტომ თუ როგორ არის. კი ბატონო, კარგი, თაკ თქვენ დაბადების თარიღში ჩანს პრობლემები, მე შევეცდები რომ რაღაც რეკომენდაციები მოგცეთ. მადლობა დაგემშვიდობებით, დაველოდოთ პასუხს. თქვენც მადლობა ესეთი შეფასებისთვის, მადლობა რომ გიყვართ ჩვენი გადაცემა, ის რომ ჩვენთან ერთად ხართ და როგორც ანზორი მასწავლა ბედნიერად. იცით რა არის, რომ აი ამ ოჯახის მდგომარეობაში ნამდვილად ეს გარკვეულ საოცავების ან წმინდა ადგილების და ასე შემდეგ შეურაცხყოფელი მოქმედებები ჩანს. ანუ პირველი მოქმედება რაც ფიქსირდება მათ დაბადების თარიღში და გარდა ამისა მამაკაცური ხაზით ზოგადად ქონებრივი მახასიათებლების დაკარგვის, სხვა ადამიანების მიმართ მიტაცების და ასე შემდეგ მცდელობების მაღალი, ესე ვთქვათ, მაჩვენებელია. ყველაზე მთავარი რაც არის გამოსასწორებელი, რადგანაც ეს ალბათ წმინდა ადგილებს უკავშირდება, საჭირო არის რომ მიხვიდეთ რომელიმე ტაძარში, მოუყვეთ თქვენი შემთხვევის შესახებ და იკითხოთ
რა შეიძლება რომ აი ეს წოდვა ეს დანაშაული თქვენ საგვარეულოს მოშორდეს რა მოქმედება უნდა შესრულდეს და აუცილებლად კონკრეტულ დავალებას მოგცემენ კონკრეტულ მიმართულებას მოგცემენ და თქვენ ამის შესრულების პასუხისგებლობა უნდა აიღოთ და საბამისად ამ ყველაფერს გამოასწორებთ გარდა ამისა რაც ყველაზე მთავარი იქნება რომ თქვენ რადგანაც ამ შემთხვევაში ორ საგვარეულოს აერთიანებთ და ამ საგვარეულობის ძალა გაქვთ შექმენით ახალი თუნდაც მარტივი სახლში სალოცავი წერტილი კუთხე ან ასე შემდეგ რომელშიც ყოველდღიურად კონკრეტულ ეს თქვათ რიტუალს აღავლენთ ანუ კონკრეტულ მოქმედებას ერთი და იგივე მოქმედებას ერთ და იგივე დროზე რაღაც კონკრეტული პერიოდი მაგასაც 3 წლის მანძილზე ყოველ დილით აი ამას გააკეთებთ იმისთვის რომ საგვარეულო პრობლემა თქვენს გვარს მოშორდეს თქვენს ოჯახს მოშორდეს და გამოსწორდეს და შესაბამისად ამ მეთოდით თქვენ შეძლებთ რომ გამოასწოროთ გარკვეული რაოდენობა მაინც ამ ნეგატივის კისრებ წარმატებებს თუ რამე გაუგებარი ხო შეიძლება რომ შემდეგ ჩართვაზე ოთხშაბათს ან თუნდაც ასპიროზა ცენს ესტომბროს მიხეილი 1999 წელი 30 სექტემბერი კი ბატონო, სამსახურთან დაკავშირებით გამოჩდება რამე ნორმალური და პირადი ურთიერთობები, როგორ აეწყობა. მიხელი ამ შემთხვევაში შემდეგი პერიოდის მანძილზე შემდეგი წელი ანუ 2023 და 2024 კარიერის კუთხით, ფინანსების კუთხით და შესაბამისად პარტნიორული ურთიერთობების კუთხით არის ბევრად ეფექტური და საინტერესო და დადებითი ვიდრე არსებული პერიოდი და აი ეს ახლო მომავალი ესე ვთქვათ, რომელიც ახლა გვეულდება, ამიტომაც მარტიდან რადიკალური დადებითი ცვლილებები იქნება და სამსახურის და პარტნიორული ურთიერთობებს მეტად მისაღები და სასარგებლო გახდება თქვენთვის. ეცადეთ რომ ძალიან დიდი ასე ვთქვათ, მენტალური ანალიზი არ გაუკეთოთ ხოლმე, უფრო მიმღებელი იყავით სიტუაციების და მთავარია ჩაერთოთ სამსახურში, ჩაერთოთ მოქმედებაში, ჩაერთოთ ამ სტრუქტურაში და შემდეგ უკვე იმ ცვლილებებს წახვიდეთ, რომელიც თქვენთვის მისაღები და სწორად მიგაჩნიათ, იმიტომ რომ თქვენმა მენტალურმა მდგომარეობამ გარკვეული სამსახურები შეიძლება არ მიიღოს, გარკვეულ პარტნიორებს ხვანაერი თქვათ აღქმით შეხედოს, ამიტომაც პირველი გამოცდილება უნდა დააგროვოთ და მერე უკვე ყველაფერი მიიღოთ ისე როგორც თქვენ გინდათ. აი ესე იგი საკმაოდ ვრცელი SMS-ი გამოიგზავნა და დავაკოპირე, იმიტომ რომ შევძლო ამოკითხვა. მოგესალმებით, 1980 წელი 1 ივლისი 42 წლის არაფერში არ მიმართლებს ცხოვრებაში სამსახურეობრივი მდგომარეობიდან დაწყებული, რომც იხვეწებოდნენ კადრებს, ჩემთვის იქ მოხვედრა პრობლემურია. შევიცვალე იმიჯი, ბევრჯერ ჩაცმის სტილით, საუბარიც ყველაფერი პრობლემაა ჩემთან, რაც სხვისთვის ძალიან ადვილად მისაღწევია. ვერ ხვდები რა მისია მაქვს, რისთვის ვარ და საერთოდ ასეთ ცხოვრებას რა ჰქვია. უკვე დადებითზე ფიქრიც მეშინიაო. და სახელი იყო ინგა ცენტერაძე, თორცდები თუ ზუსტად ამოვიკითხე გვარი. ქალბატონ ინგა, შეგვიძლია ესეთ რაღაცა ვუთხრათ, რომ დაბადების თარიღში აქვს ბედის ხაზების პრობლემა, შესაბამისად ესეთი მარტივი არ იქნება ამ პრობლემის გამოსწორება მხოლოდ რეკომენდაციები, თუმცა შემელია ესე ვთქვათ ვურჩიო რომ მისი ენერგეტიკის გამოსასწორებლად ლაზურიტი ატაროს, ეს არის ისეთი მინერალური ქვა და დაეხმარება მას, რომ უფრო წარმატებული გახდეს მის ენერგეტიკას, ეს სჭირდება. ასევე წაიკითხოს მეათე მცნება, 10 მცნებიდან მეათე და ეცადოს, რომ ეს მცნება შეასრულოს.
26 08 1975. Როდის დაუჯახდება? А, დაბადების თარიღი გვაქვს? ეს სახელი უფრო სწორია. გიორგი. გიორგი. დაოჯახებული არ არის, შესაბამისად წელიწად ნახევარში აქვს შესაძლებლობა იმისა, რომ ეს ყველაფერი, ну, ის პერიოდია, როცა აი ამ მიმართულების დაოჯახების, კონკრეტული მიზნის დასრულების მდგომარეობა ბოლომდე მიიყვანოს. თუმცა უკვე შეიძლება მაგ გზაზეა. გავესაუბროთ ახლა მორიგ რადიო მსმენელ საღამშუდობის. მოგესალმებით. ჩვენ მოგესალმებით. მადლობა. 22.01.1973. კარიერა მაინტერესებს? 73? 73. კარიერა რა მიმართულებით? მუშაობთ ახლა? კი, დიახ. მუშაობ. და მომავალში ვაპირებ კიდევ დამოუკიდებლად კომპანიის შექმნას. რამდენად იქნება ამის შესაძლებლობა? კი ბატონო, ნახეთ როგორ არის. 2023 წლის თებერვალამდე აქტიურობა თქვენთვის არ არის მაინდამაინც ასარგებლო, აი ამის შემდეგ უკვე მარტიდან შეგვიძლიათ თუნდაც კარიერული კუთხით შეიტანოთ თქვენ ცხოვრების ცვლილებები და თუნდაც თქვენი პირადი ბიზნესის კუთხით უფრო აქტიურად დაკავდეთ. თქვენს მადლობა ნახვამდის. შემდეგი რა გვაქვს? მოგესალმებით. 1979 წელი, 17 აპრილი. ჯამრთელობა ინტერესებს? დალი. ჯამრთელობა? დიახ. ნახეთ, ყურადღება უნდა გაამახვილოს იმ სირთულეებზე, რომელიც 2 წლის მანძილზე დაიწყო მის ცხოვრებაში, თუ ჯანმრთელობაში ისეთი რაღაც გამოვლენები ჰქონდა და მიაქციოს მდგომარეობას, რომ ყველაფერმა ქრონიკული სახე არ მიიღოს. იმიტომ რომ ეხლა კარგი პერიოდი ეწევა, მეტად გამოსწორდება მის ჯანმრთელობის მდგომარეობა და უფრო ბალანსირებული იქნება, მაგრამ მაინც ყურადღება აქვს აი 2 წლის მანძილზე, 2 წლის განმავლობაში რამე პრობლემა თუ არის გამოვლენებული, რომ ის არ გართულდეს. ახალი საფრთხეები ნაკლებად არის. გთხოვთ გამარჯობა, მე ვარ სოფიკო ქაჯაია, დაბადებული თარიღი 15.06.1991. ვცხოვრობ გერმანიაში, მაინტერესებს კარიერაში რისკერ მაქვს მიდრეკილება, ვარ მედდა და ასევე დაკავებული ვარ ფოტოგრაფიით. ასევე მაქვს მუდმივად ჯამრთელობის პრობლემები, განსაკუთრებით მაწუხებს ქვედა კიდურები. იქნებ რჩევა მომცეთ. წინასწარ დიდი მადლობა, გისურვებთ ბედნიერებას. სოფიკო. სოფიკოს დაბადების თარიღში არის ძალიან მნიშვნელოვანი ძიმე, მოდი ეს დავარქვათ, ემოციური განცდები, რომელიც სავარაუდოდ მას გაეტანილი აქვს და ემოციურად ეს ყველაფერი მისგან გასული არ არის. ადამიანურ ენაზე რო ვთქვათ, ეს მეხსიერება შენახულია მასში და ხელს უშლის ახალ საწყისებში, ხელს უშლის წარმატებაში. პირველ რიგში ეს განცდები, ემოციები უნდა გადავაფასოთ, გადავხარშოთ, წარსულს ნამდვილად ჩავაბაროთ და დავასრულოთ, დავსვათ წერტილი, რომ უკვე თქვენმა იმ გადაწყვეტილება პარტნიორული ურთიერთობისგან იყო ეს თუ ოჯახური მდგომარეობისგან იმ განცდებამ, ძიმემ შეგეშონა.
დაანებოს თავი თქვენს წვალებას და შესაბამისად გამოიკვლიეთ ან თუ გაგებული გაქვთ თქვენს ოჯახზე, მშობლებზე ამ შემთხვევაში რამე ზემოქმედება ხوار იყო არა ტრადიციული, ანუ მაგიური. Да, а мы შემდეგ უკვე უფრო მარტივი იქნება თქვენი წარმატების გზების გახსნა. А 23 თებერვალი. 23 თებერვალი? კი, 1995 და ну ზოგადი აინტერესებთ. Аჯობებს რომ უფრო კონკრეტული კითხვა დასვათ. ჩვენ ძალიან მალე ამ შემდეგიდან უკვე შეგვიძლია დავგეგმოთ და უკვე ვიფიქროთ პროგნოზზე შემდეგი წლის, ანუ 2023 წელი ძალიან წინასწარ შეგვიძლია, კი ბატონო. და მაქსიმალურად მოცულობითი რაოდენობა ადამიანების რომ მივიღოთ და აღვნიშნოთ რომელი თვეა მათთვის წარმატებული, რომელი თვეა მათთვის უარყოფითი. ო, საინტერესო. ანუ ვისაც გაინტერესებთ 2023 წლის პროგნოზი, შეგიძლიათ უკვე შემოგვიგეთ. და უკვე შემდეგიდან დასვათ ესეთი კითხვა. მე დაბადების თარიღით ვეწელი რიცხვი. რა მეუდება 2023 წელს, რაზე გავამახვილო ყურადღება მაქსიმალურად. და რომელი თვე იქნება კიდევ განსაკუთრებული, ხო? თითოეულ ზოდიაქოს. ცუდი თვე მაქსიმალურად და რომელია ყველაზე კარგი თვე. ამიტომაც უკვე შეგიძლიათ ამითი დავკავდეთ. ესე იგი, ნახოთ ახლა ჩვენ რა ხდება. თან ახლო ახალი წელი, შემდეგი წელი თან ისეთი გოქს რთული და უფრო რთული იქნება 2023 წელი, ვიდრე ეს არის თუ ხო, არა, უფრო რთული არ იქნება, მაგრამ ძიმე ენერგიები არის, რომელიც გვჭირდება, რომ მაქსიმალურად ესე ვთქვათ მომზადებული შევხვდეთ. კი. და ჩვენი გადაცემა, რა თქმა უნდა, დაგვეხმარება, რომ იყოთ მომზადებულები. კი, აი ამ ადამიანის დაბადების თარიღი 23.01.1995 წელი, პირველი რაც მთავარი არის, დამცავი ენერგეტიკა არ აქვს. ანუ გარემოსგან ყველა ცუდ და კარგი ენერგიას იღებს. მისი ფსიქოემოციური მდგომარეობა და წარმატების ენერგია ამითი ბინძურდება და ხელი ეშლება. პირველი რეკომენდაცია დამცავი ენერგეტიკული ფარი, რომელიც იცავს თქვენს ენერგიას და ასე ვთქვათ, აუცილებელი არის. აი ამით თქვენ შეამჩნევთ, რომ შეიძლება ეს იყოს გარკვეული ალერგიული ფონი კონდეთ რაღაცეებზე, ხო, გამონაყარი ასე შემდეგ, ასე შემდეგ, ალერგია. აი ეს იმის ნიშანია, რომ უკვე თქვენი ორგანიზმი ბინძურდება. დამცავ. გარდა ამისა, მისი დაბადების თარიღი გვაძლევს იმის თქმის შესაძლებლობას, რომ ეს ადამიანი ახალ ცხოვრებისეულ ეტაპზე გადადის, უჭირს ამ ეტაპზე გადასვლა, მაგრამ ბევრად წარმატებული პერიოდი იწყება, ვიდრე აქამდე ქონდა, ამიტომაც შეიჭიდოს. კარგი დაბადების თარიღი აქვს. და სანამ დავასრულებ დღევანდელ ჩვენს გადაცემას, კიდევ ერთ რადიო მსმენელს გავისაუბროთ. უი, და გაიჩიშა. ეს ახლა ბედია, ხო? არ გაუმართლა ვიღაცას. 2-27-47 და ირეკე ბადია და მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობათ. გამარჯობა, თქვენი სახელი? ჩემი სახელი მანა და რამე ინტერესებს ესეთი წყევლა არის მისავალი. როგორ წყევლა არის? თუ არა მისავალი ესე ისე ისაც დაწყევლია იმას. გამართლებს წყევლა? გამართლებს თუ არა იმ ადამიანს წყევლა, ან წყევლა არის თუ არა მიღებული, ხო, ეს კითხვა. კი ბატონო. დიდი მადლობა, მე როგორც ვიცი, წყევლა მეწყევლესო, როგორ არის უკან ბრუნდებაო, ვინც იწყევლებაო. იცით რა არის, გამწარებული დედა, რომელსაც მიშვილებს შეეხნენ და ერთ-ერთი დამცავი ფუნქცია ეს აქვს, ალბათ თქვით, რომ არასწორი იყო და თქვანი იყო მის მოქმედებაში. ხო, ნახეთ როგორი არის, რისთვის არსებობს წყევითი ზემოქმედება. ეს არის გარკვეული ენერგეტიკული თავდასხმა, რომელიც სხვა ადამიანის ენერგეტიკაზე მოქმედებს და მას სჯის და ამ შემთხვევაში უმწარებს ცხოვრებას, ხო? ეს რამდენ ხანს გრძელდება? აი მე ბევრჯერ მინახავს, ხო, რომ რაღაცა წყევლიან ოჯახს, უწყევლიან შვილებს, ოჯახის წევრებს,
ეს სანამ არ მოიხსნება, სანამ თავის პროგრამას არ შეასრულებს, აი მაგალითად თუ არის რომ მოხდეს ეს და ეს, თუ იმ წელაში ფორმირებული არის მგზავნილში, მოსანამ არ მოხდება ეს, მაგამდე მოქმედებს. ანუ გააჩნია ფორმირებას, ხო, მაგალითად რა ფორმით არის, თუ საგვარეულო წელა არის, ხო, ოჯახზე რაღაცა, ან შეხეს სანამ ოჯახის ვინმე წარმომადგენელი არის ცოცხალი, ეს წელა არის ცოცხალი, თუ არ მოიხსნება და არ განადგურდება შესაბამისად არ ამოვა ეს პროგრამა მისი სხეულიდან. დაუმსახურებელი წევლა აუცილებლად ბრუნდება, აუცილებლად უკვე. ხო, დაუმსახურებელი წევლა არსებობს? როგორ არსებობს? არსებობს. აუცილებლად უკან უბრუნდება იმ ადამიანს, ვინც ეს, ასე თქვა, განახორციელა და ისჯება, მაგრამ ეს იმის ამბავს არ გვაძლევს, რომ ვინც დაწყვილის იმას ეს არ მოხდება, თუ სწორი დამცავი ფუნქციები არ აქვს, შეიძლება მაზეც იმოქმედოს. აქედან გამომდინარე, თუ ადამიანი ღირსია იმისთვის, იმისა, რომ ეს დასჯა, ეს სასჯელი მიიღოს, და ეს გარკვეული ფორმა არის ერთადერთი გზა იმისთვის, რომ ადამიანმა ის მეორე ადამიანი დასაჯოს, მაგ შემთხვევაში უკან არ ბრუნდება, იმიტომ რომ არის სასჯელის ერთგვარი ფორმა, როგორც მიიღება. რელიგიაში მიღებული ფორმა არის, როგორც არსებობს ლოცვა, რომ ადამიანი დალოცვა, ასევე არსებობს კრულება, ხო, კრულვა, რომ ამ შემთხვევაში მოამზადო ადამიანი, ან გარკვეული სასჯელი მიულინო, რომ მისი სული უკეთესად გამოიცადოს. წყევითი ფორმა ზუსტად იგივე მდგომარეობა არის, ხო, ადამიანს უსურვებ გარკვეულ ცუდ მოვლენას, თუ მისი გონება, მისი გული, მისი საქციელი არ შეესაბამება ამ სასჯელს, მას ძალიან მარტივად შეუძლია თავი დაისცვას, აირიდოს, არ შეეშინდეს, და ამ შემთხვევაში ყველაზე ცუდი ამ შემთხვევაში რაც არის, რომ დაუმსახურებელი წყევლა მხოლოდ მაშინ იწყებს მოქმედებას, როცა ადამიანი ამას იღებს და პასუხს არ სცემს. ანუ შენ თუ გებრძვიან, უნდა დაბლოკო, ან ცოტათი უკან უნდა აგდო, ხო? მინიმუმ ის უნდა, ის მაინც უნდა თქვა, რა ჩემთვის გინდოდა, შენ დაგმართნათ, ხო? ყველაზე მცირე. ამიტომაც ვერ ვიტყვით იმას, რომ წყვლა ყოველთვის დაუმსახურებელია. მე ძალიან მიხარია, რომ შემდეგ გადაცემაში უკვე ფაქტურად ჩვენ დავიწყებთ 2023 წლისთვის მზადებას. და ზაფხულში ძალიან ბევრი SMS გამეგზავნით, ჩვენ ვაპირებდით ამ თემაზე საუბარს და შეგვიძლია თუ არა შემდეგ გადაცემაში ვისაუბროთ ჯადოებზე. იმიტომ ძალიან ბევრი ადამიანს აინტერესებდა, ვფიქრობ შემოგვიერთდებიან, ჩვენთან ერთად იქნებიან. ყველაზე მთავარი რაც არის, როგორ მიხვდეთ გვაქვს თუ არა, ანუ ნიშნები როგორც ამოვიცნოთ, მაგრამ წყვლას და არ დამოვიწყდეს, რომ დაუშვებელია, ყოველა დაუშვებელია ოჯახის წევრი, სისხლერხორცელი ნათესავის, ესე ვთქვა, დაწყვლა, მათ შორის შვილების კეთილად, ან შვილიშვილების კეთილად. ეს ძალიან ცუდად აისახება. ეს აისახება ყველას. ანუ ეს არ აისახება მარტო იმ ადამიანზე ერთზე, ხო, ეს აისახება როგორც დედაზე, მამაზე, შვილზე, შენზე, ნუ ყველაზე სისხლერ კავშირში ვინც არის, ყველაზე მოქმედებს. ეს არის ყოვლად დაუშვებელი. და როგორ უნდა დავისვათ, როცა იგივე წევლა გვესმის ჩვენი მისამართით, უნდა გავერიდოთ სიტუაციას თუ აი რა შვებით მაგ მომენტში. ნუ არის ისეთი წევლა, რომელიც არ გვესმის, მაგრამ არის შეება პირადად. რა არის, რომ ის ადამიანი, ვინც იწევლება და მსგავს იმას, ჯერ უნდა გავაცნობიერო, რომ რატო აკეთებს ამას. ანუ რა მიზეზი აქვს? პირველი, ფსიქიურად ვერ არის, ან მეორე, სხვანაირად ვერ გვაგებინებს და მხოლოდ ეს ხერხი აქვს, რომ ყურადღება მიიქციოს ხშირად, იმიტომ რომ მას მიაჩნია რაღაცა სწორად, იცის რომ უნდა გადაგარჩინოს, მაგრამ შენ არ გესმის არანაირად, იყენებს ამ ხერხს, რომ რამენაირად. ანუ ეს შეიძლება შეიძლება რომ კაი მიზნით ხდება? არ არის ეს კარგი მიზანი, მაგრამ ეს არის ის ბოლო მდგომარეობა, რომელთაც ადამიანი მიდის თავის განადგურებაზე და შენს განადგურებას, ანუ ორივეს წირავს. ეს არის ყოველ დაუშვებელი და არაფრით არ შეიძლება და უპატიებელია. რა თქონდა, თუ ახლა შენს ოჯახს, შენ შვილებს, შენ სახლს ვიღაცა ებრძვის და შენ სხვა ძალა არ აქვს და ამითი შენ მას ასე თქვა ეწინააღმდეგები, მისაღები არ არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბათობა იმისა, რომ ამის გამო არ დაისაჯო, ესეც არსებობს, მაგრამ შევიკავოთ თავი.
რა თქმა უნდა, უნდა შევიკავოთ თავი და შემდეგ გადაცემაში ესე კი ასე თუ ისე ვისაუბრებთ იგივე ამ ჯადოებზე, რამდენად მოქმედებენ ჩვენზე, ან როგორ უნდა მივხვდეთ, გვაქვს თუ არა ჯადო და როგორ დავიცვათ თავი, ან როგორ მთავარი ნიშანი როგორ მივხვდეთ, არის თუ არა ეზე მოქმედება. დიდი მადლობა და მომავალ ოთხშაბათამდე გემშვიდობებით. მადლობა ჩვენს მსმენელს აქტიურობისთვის, ის რომ აი ეს ბოლო ერთი საათი ჩვენთან ერთად იყავით და ყურადღებით უსმენდით გადაცემას. გსაჯვარეთ.